საქართველოს ეროვნული მუზეუმის პროექტის თანამედროვე ხელოვნების გალერიის ფარგლებში თბილისის სოფლიოში ცნობილი სტრიტ არტისტი ანტონი ალბერტიესია. მას სოფლიოში 43-მდე ქალაქის ქუჩები აქვს მოხატული და გამოირჩევა ხელოვნების ამ სფეროში განხორციელებული ნოვატორული მიგნებებით. ანტონი ალბერტი ცნობილია როგორც ჰუმანისტი შემოქმედი. I'm talking about human. ჩემი შემოქმედებით კაცობრიობაზე ვყვები. სხვადასხვა გალერეებისთვის გამოფენებისა და მუზეუმებისთვის შესრულებული ჩემი ნამუშევრები ასევე ეხება ნარჩენების გადამუშავების ხვალინდელი დღის თემას. საფრანგეთში ჩემი ბოლო გამოფენის სათაური იყო რეალიტი შოუ. დღეს ადამიანები მუდმივად ტელეფონებში არიან გამოწყდეულები და რეალურ სამყაროს ცდილობენ. ეს ძალიან ჰგავს პროპაგანდის გავლენას ადამიანებზე. 2019 წელს სოფლიოს მასშტაბით სახელოვნებო სფერო ლეონარდო და ვინჩის გარდაცვალებიდან 500 წელს აღნიშნავს. ამ თარიღს მიეძღვნა მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლის ბაღში გამართული აქცია პერფორმანსი. იმის გამო რომ ლუვრი და სოფლიოს უდიდეს მუზეუმებში წელს არის მართლაც წარმოუდგენლად ბრწყინვალე გამოფენები ლეონარდოს შესახებ და ეს პროექტიც რადგანაც არის ყველაზე თანამედროვე უნდა ვთქვათ მესიჯებით და ინფორმაციულად პროექტი ვთქვით რომ რატომაც არა მიეძღვნას ლეონარდოს და საფრანგეთში მცხოვრები იტალიელი არტისტი ანტონი ალბერტი ჩამოიყვანეთ საქართველოში და საქართველოში მას დახვდა ქართველი ასე ვთქვათ კოლეგა ანტონი ალბერტისა და ოთარ ცაგარეიშვილის ნამუშევრების ინსპირაცია სწორედ იტალიელი მხატვრის შემოქმედება გახდა. ჩემი ნამუშევარი ინსპირირებულია მონალიზას მიერ და ზოგადად ლეონარდო და ვინჩის შემოქმედებით. ლეონარდო იყო ის, ვინც შექმნა სკაფანდრის კონცეფცია. აქ ზუსტად სკაფანდრიანი ადამიანია გამოსახული. გოგონა დათვით ხელში არის ამ შემთხვევაში, წითელი დათვი. გადავწყვიტე რომ ანუ ეს ნახატი საინტერესო იქნებოდა ჩემ სტილში გადა თამაშებული და ხო განაცხადა რომ შემეცვალა და დათვი დამეტერინებინა ხელში წითელი. გარდა ლეონარდო და ვინჩის შემოქმედებასთან არსებული კავშირებისა ორივე არტისტის ნამუშევარში ვხვდებით ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვან სიმბოლოებსა და თანამედროვე პრობლემატიკას. In my paintings, ჩემს ნახატებში ყოველთვის არის მესიჯი. საქართველოს ანუ სკაფანდრიანი ადამიანი ნაწილობრივ წყლის ქვეშ. ეს ასაბჭოთა პერიოდი, რომელიც იყო ძალიან ძიმე თქვენთვის, მაგრამ აქვეა თბილისის მომავლის სიმბოლო, რომელიც აერთიანებს თქვენს სტუმართ მოყარე და მებრძოლ სულს. იმედი მაქვს, ქართული ხალხი იბრძოლებს საბჭოთა პერიოდის გადმონაშთების, კომუნიზმისა და რუსეთისგან თავის დასაღწევად. ისე დაემთხვა, რომ ეს და მეორე არტისტის, ან ლეონარდოს 500 წლის გარდა, ანუ ისეთ თემატიკად მუშავთ, ანუ რაც რეალურად საქართველოს თავარი პრობლემა არის და უცხოელის შორინარობი ყურებს ამჩნევს ამას. თანამედროვე ხელოვნების გალერეა საქართველოს ეროვნული მუზეუმის პროექტია, რომელიც თბილისის ისტორიის მუზეუმში უკვე 5 წელია ხორციელდება და არაერთ გამოფენას, პერფორმანსსა და პროექტს მასპინძლა. ძალიან მნიშვნელოვანია, როცა კლასიკური სივრციდან გადიხარ გარეთ და აბსოლუტურად სხვა რაღაცას აკეთებ. ახლა ორივე მხატვარი კლასიკას აკეთებს, ოღონდ თანამედროვე ფორმით. ისე რომ დღეს ჩვენ გამოვედით პირველად გარეთ და ვფიქრობ, რომ ეს ტენდენცია გაგრძელდება და მე იმედი მაქვს, რომ ეს პროექტი კიდევ დიდ ხანს იარსებებს და მომავალ წელს კიდევ ბევრჯერ გავალთ უკვე სხვადასხვა რეგიონებშიც კი. მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის ბაღში დამთვალიერებლის თვალწინ შექმნილი ნამუშევრები ნებისმიერ თბილისურ კედელს დაამშვენებდა. თუმცა პერფორმანსის დასრულების შემდეგ ანტონი ალბერტისა და ოთარ ცაგარეიშვილის ნახატები თბილისის ისტორიის მუზეუმის თანამედროვე ხელოვნების გალერეაში გამოიფინა.